აკურიანში ჩვენი მოგზაურობა თბილისიდან 159 კილომეტრის დაშორებით, ბორჯომიდან, უბრალოდ ბორჯომ-ბაკურიანის რკინიგზის სადგურიდან იწყება. რადგან სწორედ კუკუშკა მატარებლის გამოჩენასთან ერთად დაიწყო ბაკურიანის ახალი ცხოვრებაც. ბორჯომ ბაკურიანის ვიტროზოლიანი რკინიგზა 1898-1901 წლებში გაიყვანეს. ცოტაც და ისევ თბილის ვიქნებით და მეგობრებს მოვიყვანე. პირველმა ურქმავალმა აქ 1902 წელს გაიარა. აქაურ მატარებელს კუკუშკა მაშინ შეარქვეს და ეს სახელი დღემდე შემორჩა. ბორჯომიდან ბაკურიანამდე მგზავრობა კუკუშკით ვაგონის კლასის მიხედვით ერთი ან ორი ლარი დაგიჯდებათ. მგზავრობა კი 2 საათს გრძელდება. სიმღერა და თოლში გრიალი. ესეც ასე ბაკურიანშიც ჩამოვედით. ეხლა პირველ რიგში წავიდეთ და ვნახოთ თუ რამდენად შევძლებთ სასტუმროს ნომრის ან ბინის ქირაობას. ბინა კოტეჯი საოჯახო თუ მაღალი კლასის სასტუმრო. არჩევანი დიდია, თუმცა თავარი თქვენი ბიუჯეტია. საშუალოდ ერთი ღამით გაჩერება კვების ჩათვლით ერთ ადამიანზე 50-დან 70 ლარამდე დაგიჯდებათ. ამას თხილამურების ქირაობასა და საბაგიროს საფასურს თუ დაუმატებთ, ერთი დღის ბაკურიანში გასატარებლად საშუალოდ 130 ლარი დაგჭირდებათ. ისიც იმ შემთხვევაში, თუ სრიალის გარდა სხვას არაფერს მოინდომებთ. სრიალის მოყვარულთათვის აქ რამდენიმე სათხილამურო ტრასაა. ეგრეთ წოდებული 25-იანები პატარებისთვის. ყველაზე ნაკლებად მოვლილი ტატრა. კონდოლებიანი დიდველი ღამის განათებითა და ხელოვნური თოვლის აპარატებით, რომელიც განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. ეს ბაკურიანში ყველაზე ქარიანი ადგილია. ახლა ჩვენ ზღვის დონიდან 2700 მეტრის სიმაღლეზე ვარ. ეს დიდველის ბოლო ყველაზე მაღალი წერტილია. საავსარი ამიდან საქართველოს პირობითად წლის განმავლობაში, სეზონის განმავლობაში შეიძლება 10-15 დღე იყოს დაკეტილი, რაც რა თქმა უნდა ბევრია, ცოტა არ არის. მაგრამ სამაგეეროდ თოვლის ხარისხი, ტრასების ხარისხი, აი ამ ქარის გამო ზუსტად არის გაცილებით უკეთესი ვიდრე სხვა მთებზე. ეს კი ყოხდა. 1954 წელს საბჭოთა კავშირში პირველი საბუქსირო გზა მოთხილამურეებისთვის სწორედ აქ დაიდგა. რთული დასაჯერებელია, მაგრამ მანამდე კოხტაგურის წვერზე მოთხილამურეები ფეხით ადიოდნენ და ტრასასაც ფეხით კეპნიდნენ. საქართველოში ეს არის პირველი საბაგირო, რომელიც არის ორი ცალკე საბაგირო გაერთიანებული ერთში. ამას ზაფხულიდან დამშვენებელი მიხვდება, რაზე არის საუბარი. ერთი არის პირველი ნაწილი კოხტის, მეორე არის მეორე ნაწილი, მაგრამ მომავალი წლის ზაფხულიდან, კი არა უკვე წელს ზაფხულიდან, ისე გადავა სავარძელი ერთი საბაგიროდან მეორეზე, რომ ამას ტურისტი ვერც იგრძნობს და ამითი არის უნიკალური. შეიძლება ითქვას ყოველ შემთხვევაში საქართველოში ნამდვილად. ჩვენ ახლა 2200 მეტრ სიმაღლეზე ახლად გახსნილ და განახლებულ კოხტაზე ვართ. აქ საქართველოში ყველაზე ციცაბო და ყველაზე სპორტული სათხილამურო ბილიკებია. აბა წავედით. სულიად განახლებული და თანამედროვე საბაგირო სისტემით აღჭურვილი კოხტა ხანგრძლივი პაუზის შემდეგ წელს გაიხსნა. როგორც ამბობენ, ყველაფერი საერთაშორისო სტანდარტების დაცვით და გათვალისწინებით გაკეთდა. საქართველოში რამდენი ახალი კურორტი ციხსნება? ეს არის როგორც სპორტული თვალსაზრისით, ასევე ტურიზმის განვითარების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. ყველა ახალი კურორტი არის ახალი სიტყვა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ჩვენ ვართ მთის ქვეყანა, რომ ჩვენ უნდა მივხედოთ მთას და ეს ზუსტად ერთ-ერთი მთავარი წყარო შეიძლება იყოს იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა ამ პლანეტაზე ძალიან ცნობილი იყოს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც წელს გუდაურში მომხდარი უბედური შემთხვევის შემდეგ აქტუალური გახდა, ეს უსაფრთხოება. ძ
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი, ვინც ხელამურზე დგება, ეს შინაგანი კონტროლი, შინაგანი კულტურა დაავარქვათ, რომ როდესაც წინ მისრიალებს ადამიანი, მას თავზე არ უნდა გადაუაროთ. ჩვენ არ უნდა მივიღოთ ზედმეტი ალკოჰოლი, რომელიც გაგვათამამებს და შეიძლება საკუთარ თავს რაღაცა ვავნოთ და ამითი სხვა ადამიანი დავაზიანოთ. ახლა ჩემთვის ერთდროულად საინტერესო და სასიამოვნო ექსპერიმენტი უნდა ჩავატარო. ნახოთ, შეგვიშვებენ თუ არა სასრიალოდ დასვენ მდგომარეობაში. ეხლა აქამდე ჩვენ არანაირი ბერკეტი არ გაგვაჩნდა, რომ ესეთი ადამიანი გაგვეყვანა მთიდან, მოგვეცილებინა სასრიალო ზონისთვის, ასე ვთქვა. და ამ შემთხვევაში იყო ძირითადად კონფლიქტები, ნუ თუ ტკბილი სიტყვით, ასე ვთქვა, შევძლებდით მის დამორჩილებას და მთიდან გაყვანას ხო შევძლებდით, თუ არა და ეს იზდებოდა ხოლმე კონფლიქტში. ამიტომ ამ ბოლო ხანებში ჩვენც ვერიდებოდით ხოლმე კონფლიქტში შესვლას და თუ არ დაგვემორჩილებოდა, ვანებებდით ხოლმე თავს. დიდი შედი შენ. არა, რამასომი, ერთი ჭიქა მაგ დაეული. ბოდიშით, მაგრამ ვერანაირა. სრიალი ვიცი ყველაფერი ხა. არა, არა, არ შეიძლება. სულ რამდენიმე ჭიქა მაგ დაეული. ვერა, რამდენიმე ჭიქით ხდება რაღაც. ვერანაირად გაგიშვებ, არ გამოუშვე. არ შეიძლება შეცვლა. იმან აბონემენტს რა უყო მე ნაკიდი რომ აბონემენტი ჩვენი ძალია გოდალიე რატო არ იქით აბონემენტი მარტო ჩიკა იქით აბონემენტი რატო არ იფიქრეთ ვერანაირად ვერ გავგიშვით ბოდიში ყალე მომძანდით ბოდიში მომძანდით მაგრამ ძანება გვაქვს ეგეთი რომ არ შეიძლება ნახონის დაუწოთ საკატაო ფირმა საბაგიროზე შესვლა მხოლოდ გარკვეული დროის გასვლისა და რამდენიმე მცდელობის შემდეგ მაინც მოახერხეთ. თუმცა თუ ჩვენს გამოცდილებას ენდობით სიჯიუტეს, ისევ წესების დამორჩილებას ჯობს. ამჯერად გაგვიმართლა და ბაკურიანში მოგზაურობა ტრამვის გარეშე დავასრულეთ. ძალიან მალე აქაურობას კიდევ ერთი სათხილამურო ტრასა, ჰოკეის დიდი მოედანი და აკვაპარკი შეემატება.